თუ ვიდეოში რამე ვერ გაიგეთ, ან თუნდაც რამე კითხვა გაქვთ თამაშების შექმნასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ შემოვიძახოთ Discord-ის სერვერზე. მრავალი ადამიანია და თუნდაც თუ რამე თამაშს აკეთებთ, შეგიძლიათ გაგვიზიაროთ და მიიღებთ რჩევებს. მეგობრებო, დამეხმარეთ, რომ არხი განმავითარო, мотивაციაც მომეცეს და გამიზიარეთ ვიდეოები სხვადასხვა Facebook-ის ჯგუფში, TikTok-ზე, YouTube-ზე, Instagram-ზე, სადაც შეძლებთ. და Discord-ზე შეგიძლიათ მე მომწეროთ და თქვენი სახელი გამოჩნდება შემდეგ ვიდეოს აი ამ გრაფაში. ახლა მოდი ესენი გავასვდავთ და წაღან რაც ვახსენეთ, მაგ პრობლემაზე ვისაუბროთ. რას გულისხმობ? ბულ აუცილებელი არ არის რომ ერთასოიანი რაღაც ერქვას. ცვლადს ყოველთვის უნდა დაარქვათ რაღაც ისეთი სახელი, რომელიც იქნება გასაგები. ბულ ცვლადის მაგალითი არის აიგერ simulated use automas, აი რაღაცები ჩასართავ გამოსართავ ესეც აქვს. აი ესეც არის ბულეანი. აი ამის უკან იმალება რაღაც ბულეანი, რომელსაც ქვია enabled. Enabled თუ true-ზე აყენია, შესაბამისად აქ პტიჩკას გააკეთებს და ჩართულია, ხო? და იყენებ. აქაც იგივე, ხო? ბულ იმ ცვლადს თუ false-ზე დააყენებ, გაიჩიშება და ამიტომ არის რა ეს ბულეანი გამოსადეგები. ან ჩართულია, ან გამორთულია. მოდი ახლა წავიდეთ და საკუთარი ბულეანი ცვლადის შექმნათ. და აუცილებელი არ არის რომ ბულ x-ი უდრის true დაარქვა. რაც ყველაზე მეტად შესაძლებლობა მაგას დავარქვათ. მაგალითად, შეგვიძლია დავარქვათ is ground-ის. ან can jump. Can jump. ახლა ნახეთ რა ხდება. Can jump. ისეთი სახელი არის ბულეანისთვის, რომ can jump სადაც გამოიყენებ, შეგიძლია შემოწერო თუ შეუძლია ახტომაში რაღაც ახდეს, ხო? ახლა მოდი ცვლადის სახელებზე გეტყვით ორიოდრე რაღაცას. როდესაც ცვლადს ვარქვევ სახელს, შეიძლება რომ წინადადება იყოს. აი ამ შემთხვევაში can jump არის წინადადება, ხო? ყოველთვის ცვლადის სახელის დროს C#-ში ასე არის, ვიყენებთ camel case. Camel case რას ნიშნავს? აკლამის კუზებით არის რა. პირველი სიტყვის პირველი ასო არის პატარა და დანარჩენი ნებისმიერი სიტყვა რაც უნდა მოვიდეს, იქნება დიდი ასოებით. Can jump or not. აი ესეთი სახელი უნდა დაერქვა. Can jump or not. წაკითხვადიც ბევრად უკეთესია. ახლა ნახეთ, აი ეს უფრო მარტივად იკითხებათ თუ can jump or not. აი ეს. ახლა აქ თუ არ დააკვირდებსათ, მოკლედ მარტივად რა გითხრათ, აი ესე მიეჩვიეთ, ძალიან კარგია. და ამას ქვია camel case. ეს დავარქვით ამ ჩვენ ცვლადს. რაღაც ცვლადი გამოვაცხადეთ. აი ეგ წინაზე როგორიც გითხარით, შეგიძლიათ ეს ცალკე გამოვაცხადეთ და can jump or not მნიშვნელობა მე ცალკე მეანიჭოთ. მაგრამ ნახეთ ახლა რა ხდება, თუ რამე მნიშვნელობას არ მეანიჭებთ, ნაგულისხმევად can jump or not-ის მნიშვნელობა იქნება false. ანუ ამის უკან false არის რა ნაგულისხმევა. int რაღაც რა შექმნათ, int k. არაფერი არ მეანიჭოთ, C#-ში ასე. k იქნება სულ 0. იმიტომ რომ არ მეგინიჭერვია რა, მაგრამ სხვა პროგრამირების ენებში შეიძლება ეს სხვანაირად იყოს, მაგალითად C-ში და C++-ში. C#-ში ასეა, ამიტომ გვეუბნებთ აქ და ასე გვჭირდება. ახლა int k სადაც არ უნდა გამოიყენო, იქნება 0. კარგი ბატონო. კიდე რა შეიძლება დავარქვათ ჩვენ ცვლადებს. ჩვენ ცვლადებს შეგვიძლია დავარქვათ კიდე ასე რაღაც. ქვედატირების გამოყენება შეგვიძლია can jump or not. რა თქმა უნდა, თქვენ როგორც გაიხარებათ ესე გააკეთეთ, მაგრამ can jump or not-ი ახლა ქვედატირების გარეშე უფრო კარგია რა, მაგრამ ქვედატირის გამოყენება შეგიძლიათ მარტივად რო გითხრათ. ასევე შეგიძლიათ თავად ქვედატირაც კი იყოს, C#-ში ეს რაღაც შეიძლება, Java-ში ამას ვერ გააკეთებთ და სხვა ენაში. მაგრამ ქვედატირაც კი შეგიძლიათ იყოს ცვლადი. ქვედატირე ტოლია true. ძალიან უცნაური რაღაცაა. მაგრამ შეგიძლიათ რაღაც გააკეთება. მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც უნდა გაითვალისწინოთ არის რომ რიცხვით არ უნდა იწყებოდეს სახელი ცვლადისა. მაგალითად 15x. ამან ტოლია false. ამას ვერ გააკეთებს. იმიტომ რომ რიცხვით იწყება. თუმცა x-ის 15 რო გამოვიყენოთ, არ არის ამაზე პრობლემა. x-ის 15. ანუ ცვლადის სახელი შეიძლება იყოს ნებისმიერი ასო, x, y, a, b, რაც გინდათ. შეიძლება იყოს რიცხვიც, erios, შეიძლება erios ქვედატირეც და მხოლოდ ამებში უნდა ჩავედით. და უნდა გაითვალისწინოთ, რომ რიცხვით არ შეიძლება დაიწყოს ამ ცვლადის სახელი.